ხოლო წინ ორი თავდასხმელი იქნება კალოს კასტრო 21 ნომრით და 12 ნომრით ზორან მაროშიჩი. ახლა კი მივყვეთ თამაშს. ნოდარიაშვილი მარცხნიდან იქნება ჩაწოდება და პირველი კუთხურიც. კარგი, აქტიურად დავიწყეთ პირდაპირ თამაში და სწრაფად მოვიპოვეთ სტანდარტის შესრულების უფლება. ჩაწოდება საჯარიმო მოედანზე. არეულობა და შეიძლება ვისარგებლოთ 1-0. მარუშიჩი გოლის ავტორი, მარუშიჩი, ზორან მარუშიჩი. შესანიშნავად დავიწყეთ თამაში, ძალიან სწრაფად შევძელით გოლის გატანა, ვისარგებლეთ მეტოქის საჯარიმოში არსებული არეულობით და ზორან მარუშიჩმა, რომელიც ცოტა ხნის წინ შემოუერთდა გუნდს, ამ არეულობით ძალიან კარგად ისარგებლა და გადაგზავნა ბურთი მეტოქის კარში. მეორე ცდით თავდაპირველად ვერ მოახერხა მარუშიჩმა, შემდეგ კი მწველმა შეცდომა დაუშვეს, მეორე ჯერ მისცეს მას ბურთის გადაგზავნის საშუალება კარში. მოდით მიტვალი მივადელმოთ ჯარიმას. ჩაწოდება არ ვიხილეთ, დარტყმა იყო ეს კარში პირდაპირ და კარელს და მივიღეთ საფრთხეთო შეტევა, შეიძლება დარტყმა და არ ველოდებოდი ნამდვილად ასე დარტყმას. ძალიან უცნაური გოლი გავიდა. ვახ, შესანიშნავად დარტყა ნამდვილად დესპოტოვმა. ძალიან კარგი გოლი გაგვიტანა. აი, ნახოთ გამეორებით. თითქოს არ თითქოს ეფარებოდნე, ვერ დავინახეთ. ქვიან დაიწყო იონ ნამდვილად მოძრაობა, მეგინე შუმა და დარტყმაც უზადო იყო უდავოდ. გამეორებას ველოდები ნამდვილად, იმიტომ რომ აი უხერხული იყო თითქოს კუთხე, თითქოს ეფარებოდნენ მას უკვე და დარტყმა აღარ უნდა გამოსულოდა, მაგრამ მაგარი არ იყო ნამდვილად. არა, არ ყოფილა. აი საერთოდ ხვარცდილობდა მეტოქისთვის სწრაფი გადაცემის გაკეთებას, არ ვიცი. არა, არა, დარტყმა იყო უდავოდ, აღარ გაუხედია, ნამდვილად არ დაუნახავს თავისთანა. უცხოელები არიან და ლეგიონერები, ჩამოსულები ჩვენთან, არამედ უბრალოდ ის რომ რამდენად გაამართლეს ფეხბურთელი, რომელსაც გარკვეულ ნდობას უცხადებს გუნდი. მოედანზე არ გვინახავს და ძალიან ცუდი გადაცემა. არ არის საჭირო ასეთი დარტყმა და არ არის და აი მივიღეთ კიდეც გოლი. ხო, აი ეს არის კეშერო იყო ბატეთ. რუმინელი თავდასხმელი, ძალიან გამოსწირია 34 წლის ლუდოგორეცის თავარი დარტყმელი ძალა და ორი სეზონის განმავლობაში გუნდის თავარი ბომბარდირი. და ესეც შეცდომას არ გაპატიეს ასეთ გამოსწირი თავდასხმელი ნამდვილად. აჯობა მენიოსაც, აჯობა ფინტით და შემდეგ ომარ მიგინეშვილი დააჭირათ როგორც სიტყვა. აი ეს არის გამოცდილება ფორვარდის სხვა მიმართულებით გაუშვა, ასე ვთქვა. თავარი დამტყელი ძალა ორი წელია ის ბომბარდირი ხდება. 12 გოლით და მაგრამ მე ხვალი ხო პენალტი არა პირიქით შეტევაში შეტევა, თუმცა ძალიან კარგად იაქტიურა, ნუ დავთ უნდა აღნიშნოთ ნემსაძისთვის. ახვლედიანი გადაკიდებულ ბურთზე შესანიშნავად იმოქმედა და არტყა კიდევაც მეტად. ახალი რობერტო კარლოსი დაიბადა, საინტერესოა ნამდვილად. ჩაწოდება ამასობაში არის ვარგა ამ პასმა, მაგრამ ართმევაზე კარგი ვიყავით. უსტო შევინარჩუნებთ, კარგი გათამაშა, მაგრამ არა. კარგი კედელი გამოდგა. იაშულს უგაუგძელებენ, არა, დარტყმა ვიხილეთ. კარგი იყო, გძელდება შეტევა, კარგი იყო. კარგი იყო ნამდვილად, თითქოს პასს ველოდებოდი იაშულისკენ, მაგრამ რატომაც არა დასარტყმელი ნამდვილად ჰქონდა. და შეცდომა აქვს, შეცდომა და ალბათ გახდება 3-1. კი ბატონო. ნამდვილად. მორიგი შეცდომა არ გვაპატიეს და მივიღეთ მორიგი გოლი 3-1. ასეთი შეცდომები ნამდვილად არის ერთვარი გაკვეთილი ჩვენთვის, რომ ჩიბოტა შემოვიდა და გაგვიტანა მაშინვე. კარგად მოატყო მეკარე, იმისი დროც კი ჰქონდა რომ ბურთი გაეჩერებინა, შემოტრიალებულიყო და არტყმდა, ერთყა. ყველაფრისთვის ჰქონდა მას დრო. შვილი 8 წუთი მისცა ნემსაძემ მას დღევანდელ შეხვედრაში, ნახოთ მოასწრებს და მოახერხებს. დარტყმას ვიხილავთ, კი ბატონო, კარგი დარტყმა გამოვიდა. მეორეჯერ გაისროლა, მაგრამ ჩაწოდება შულაიაში, ჩააბრუნა, არა.